ხუთი მიზეზი თუ რატომ უნდა მოусმინო ერთად შვიდ კაცას და მამაფლექსს. არ მოგესმა შეჩემა, ისტორიაში პირველად ლავბარის ტერიტორიაზე არ მჯერა ბოზიშვილი ვიყო ლაივი გაიმართება, სადაც როგორც მივხვდით რვა კაცა იმღერებს. აჯიკა, აჯიკა. აურაფესტის დაორგანიზებული ეს გაჯმა-ივენთი 26 დეკემბერს 7 საათზე დაიწყება და ტკნაჩო არტისტების შემდეგ 11 საათისთვის შვიდ კაცა დაგატკბობს. მერე DJ ლუნა რო გაგულავებს ბებერ და ბოლოს მამაფლექსთან ერთად იბაუნსებ. ახალი წლის დღეებში ყლეობა კრუჟკებისა და ირმის რქების ყიდვას წადიდა ლავბარში აქნიე ტრაკი მეგობართან ან კრაუდ-პარტნიორთან ერთად. ისიც აღსანიშნავია, რომ ივენთი საქველმოქმედოა და ფული მამა იოანეს დაარსებულ ბავშვთა სახლზე რიცხება. ანუ შენი გულაობით ამ ბავშვებს ქულ ახალ წელს მოუწყობ. ბილეთების შეძენა ბილეთებიჯიზე შეძლებ. აბა პალმებიჯიზე ხო არა? დრეს-კოდი არ იქნება, თუმცა აკრძალულია ჩემი დედა შავეცის სახე, ჯინგლ ბელს შილაკები და ის ნაბოზარი ნასკები მხოლოდ ნაბოზარ ქუსლს რო ფარავს ნაბოზარ ესპედრელებში. ბოლოს კი შეგახსენებთ, რომ 2025-ში ვინც ყლე იყო, 2026-ში ყლე დარჩება. გამოიწერე გვერდი და შენ პირდი რომ შენი მომდევნო დესტინეიშენი აურაფესტია.